მეფე ტივი წარმოგიდგენთ დოკუმენტურ ფილმს ვინ არის სინამდვილეში ილია მეორე 1967 წელი 25 დეკემბერი დღე როდესაც საქართველოს პატრიარქად დანიშნეს ირაკლი შიოლაშვილი იგივე ილია მეორე ისე იგი მე ყველაზე უფრო საინტერესო მიმართულია თუთ ილია მეორის პატრიარქად უშხევა კომუნისტურ რეჟიმში არა მარტო რაიკომის მიერ და ცენტრალური კომიტეტის მიერ სამწუხაროდ აღიარეს პატრიარქი საბჭოთა სტრუქტურების არ გავშიფრავ როგორ სტრუქტურებს ვიალაპარაკე სრულიად ასეთი იყო რომ საქართველოში ძლიერი კათალიკოსი არ უნდა ყოფილიყო მაშინ ყველაფერი ჩემზე არ იყო დამოკიდებული მაგრამ რაც ჩემზე იყო მე ყველაფერი გავაკეთე იმისათვის რომ პატრიარქი გამხდარიყო ახალგაზრდა კაცი განათლებული ამ შემზარავი აღიარების შემდეგ საზოგადოებისათვის ნათელი გახდა რატომ ემსახურებოდა ერთგულად კგბ-ს გენერალსა და მასონს ედუარდ შევარდნაძეს საქართველოს პატრიარქი ილია მეორე მამა ნიკოლოზი ბრძანებს შევარდნაძე 80% ანტიქრისტეა საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ უმძიმეს მომენტში ილია მეორემ შევარდნაძის ანუ ანტიქრისტეს წინაშე ერი დააჩოქა რათა იგი თანამდებობიდან არ გადამდგარიყო ანტიქრისტე თანამდებობაზე დარჩა და განაგრძო ქვეყნისა და ერის განადგურება ქვემო საქართველო ღელავ ამიტომ მე უფლება მაქვს როგორც საქართველოს სულიერ მამას და პირადად თქვენ სულიერ მამას მოწეთ ლოცვა კურთხევა რომ თელ საქართველოს განუცხადოთ რომ თქვენ ბრძანდები საქართველოს მეთაური ხმა ღვთისა და ხმა ერისა ათას 1984 წელი 3 ოქტომბერი ედუარდ შევარდნაძის ბრძანებით თვითმფრინავის ბიჭებთან ერთად დახვრიტეს ბერმონაზონი თეოდორე ჩიხლაძე ეს იყო უპრეცედენტო შემთხვევა საერთაშორისო იურისპუდენციის ისტორიაში მღვდელს გატაცებაში მონაწილეობა არ მიუღია მამა ნიკოლოზმა მღვდელმონაზონ თეოდორე ჩიხლაძის სურათზე ბრძანა ეს ყველა ოჯახში უნდა ეკიდოსო ილია მეორე როგორც საქართველოს პატრიარქი ღმერთისა და ერის წინაშე ვალდებული იყო დაეცვა უდანაშაულო ბერმონაზონი დახვრეტისაგან მაგრამ ილია მეორე ერთგული მსახურების გამო ანტიქრისტეს ანუ ედუარდ შევარდნაძეს არ შეეწინააღმდეგა და დალოცა ქართველი ხალხი უმაძური არ იქნება ქართველი ხალხი აუცილებლად დაუმაძლებს ბატონ ედუარდს დალოცული ყოფილიყოს და მრავალჟამიერი ყოფილიყოს მისი მოღვაწეობა როცა კუთხარი ბატონ ჯაბას რომ თქვენ უნდა შეწყვიტოთ შიმში იმიტომ რომ თქვენ კიდევ ბევრი საქმე გაქვთ მან მიპასუხა რომ ჩემი შიმშილის შესახებ იცის ყველა და რას იწვის ხალხი რომ მე რომ შიმშილის შევწყვიტო და მე უთხარი ხალხი იწვის იმას რომ ჯაბამ დაუჯერა საქართველოს პატრიარქი ქონდა შეხვედრა მის აღმოდებულებასთან რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტთან
ვატან ვადიმეს ხუდი. მე ადრეს მქონია. შეხვედრა, ხონდა შეხვედრა, მაგრამ ის სიტყვა, ის ურადღება, რითაც რაც გამოიჩინა პრეზიდენტმა პუტინმა, ეს იყო განსაკუთრებული და იმედის მომცველი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის პიროვნება, ის ბრძელი პიროვნება, რომელიც აუცილებლად განასწორებს სიტუაციას საქართველოში. კაცობრიობის რელიგიური გაერთიანებისა და ანტიქრისტეს გაბატონებისათვის 1910 წელს ქალაქ ედინბურგში ჩამოყალიბდა ანტიქრისტეს რელიგია, სახელწოდებით ეკუმენიზმი. ეკუმენისტურ პროცესებს ხელმძღვანელობს მსოფლიო საეკლესიო საბჭო, რომლის პრეზიდენტად 1969 წელს იამაიკის დედაქალაქ კინგსტონში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე აირჩიეს. ამ შოკის მომგვრელი ინფორმაციის საფუძველზე ვეწვიეთ საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკას, რათა საზოგადოებისათვის გადმოგვეცა ილია მეორის მიერ სჯულის კანონის უხეში დარღვევის მრავალი ფაქტი. წყაროს სახით გთავაზობთ ჟურნალ ჯვარი ვაზისას, რომელიც დაიბეჭდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს პრეზიდენტის ილია მეორის ღვაწლითა და ლოცვა კურთხევით. გთავაზობთ ილია მეორის სიტყვებს: ჩვენი ეკლესია წევრია ისეთი საერთაშორისო ეკუმენური ორგანიზაციებისა, როგორიცაა ეკლესიათა მსოფლიო საბჭო, ევროპის ეკლესიათა კონფერენცია და ქრისტიანული სამშვიდობო კონფერენცია. ჟურნალი ჯვარი ვაზისა, 1988 წელი, ნომერი 2, გვერდი 72. დღეს საკმარისი არაა იყო ღვთისმეტყველი, უნდა იყო სოციოლოგიც, ეკუმენისტიც, გულმხურვალედ მქადაგებელიც და ფხიზელი რეალისტიც. ჟურნალი ჯვარი ვაზისა, 1969 წელი, ნომერი 2, გვერდი 24. 1980 წელი, 10 აგვისტო, სიონის ტაძარში საკვირაო წირვის აღსრულების ჟამს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ აზიარა პარიზიდან სტუმრად ჩამოსული ფრანგ კათოლიკეთა ეკუმენური ჯგუფი 20 კაცის შემადგენლობით. აღსანიშნავია, რომ ქართული ეკლესიის მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მანძილზე ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც კათოლიკებმა მართლმადიდებელთა ტაძარში მიიღეს ქრისტეს წმინდა ზიარება. ჟურნალი ჯვარი ვაზისა, 1980 წელი, ნომერი 2, გვერდი 51-52. 1984 წელი, 16 და 17 აპრილი. საპატრიარქოს მოწვევით საქართველოში სტუმრად იმყოფებოდა კათოლიკე მღვდელი დოქტორი ქრისტიან სუტნერი და მისი თანმხლები პირი ავგუსტინელთა ორდენის წევრი, ვიუცბურგის მონასტრის წინამძღვარი ცელესტინ პატოკი. დიდ ხუთშაბათს აღნიშნული პირები სიონის საპატრიარქო ტაძარში დაესწრნენ საღმრთო სადღესასწაულო ლიტურგიას და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ხელიდან მიიღეს წმინდა ზიარება. ჟურნალი ჯვარი ვაზისა, 1984 წელი, ნომერი 2, გვერდი 17-18. ანტიოქიის კრების მეორე კანონი ამბობს: თუ ეპისკოპოსთა, მღვდელთა, დიაკონთა ან სხვა სამღვდელოთაგან აღმოჩნდება ვიდმე უზიარებელთა მაზიარებელი, ისიც უზიარებელი უნდა იყოს, როგორც საეკლესიო კანონებში არევ-დარევის შემტანი. 1982 წელი, 12 სექტემბერი. ეჩმიადინის საკათედრო ტაძარში
საღმრთოსა დღესასწაულო ლიტურგია აღასრულეს ყოველთა სომეხთა უმაღლესმა პატრიარქ კათოლიკოსმა ვაზგენ პირველმა და ილია მეორემ. ჟურნალი ჯვარი ვაზისა, 1982 წელი, ნომერი 2, გვერდი 25. მოციქულთა 65 კანონი. თუ ვინმე სასულიერო პირი ან ერისკაცი ურიათა ან წვალებლების შესაკრებელში შევიდეს სალოცავად, სასულიერო პირი განიკვეთოს და ერისკაცი უზიარებლობით დაისაჯოს. 1984 წელი, 24-27 ნოემბერი. საქართველოში სტუმრად იმყოფებოდა ყოველთა სომეხთა პატრიარქი ვაზგენ პირველი. საღამოს ვაზგენ პირველი დაესწრო ლოცვას სიონის საკათედრო ტაძარში. ვახშამზე პატრიარქებმა სიტყვით მიმართეს ერთმანეთს ვაზგენ პირველის სიტყვა. ჩვენთვის დიდად სასიამოვნო იყო თბილისის ტაძრების მონახულება, განსაკუთრებით სიონის საკათედრო ტაძრისა, სადაც ორჯერ მოგვეცა საღმრთო ლიტურგიაში მონაწილეობის საშუალება. ჟურნალი ჯვარი ვაზისა, 1984 წელი, ნომერი 2, გვერდი 14-16. მოციქულთა 61 კანონი. თუ ეპისკოპოსმა, მღვდელმა, დიაკონმა ან სამღვდელო დასის სხვა წარმომადგენელმა ურიებთან ერთად იმარხოს ან დღესასწაულოს მათთან ერთად ან მიიღოს მათგან რაიმე სადღესასწაულო ძღვენი, მაგალითად უცომო ან სხვა რაიმე მსგავსი, განიკვეთოს. ერისკაცი უზიარებლობით დაისაჯოს. 1986 წელი, 13 სექტემბერი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა თავის რეზიდენციაში მიიღო ბუდისტების ჯგუფი ბუტანის რესპუბლიკიდან. ილია მეორემ მათ მიმართა: ჩვენ ვეკუთვნით ორ დიდ რელიგიას და თავისთავად უკვე ეს გვაახლოებს. ჩვენს ხალხს ძალიან აინტერესებს ბუდისტების ცხოვრება. ვწავლობთ და მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ ჩვენს შორის ბევრი რამაა ისეთი, რაც გვაერთიანებს. ქრისტიანობა და ბუდიზმიც კაცობრიობის სულიერ განვითარებას ემსახურებიან. მოსკოვში ამ რამდენიმე ხნის წინ საკომისიო მაღაზიაში შევიძინე ბუდას გამოსახულება. ჟურნალი ჯვარი ვაზისა, 1986 წელი, ნომერი 2, გვერდი 60-61. 1988 წელი, ილია მეორემ განსაკუთრებით გაუსვა ხაზი სრული ურთიერთგაგების მნიშვნელობას მართლმადიდებელ და კათოლიკე მორწმუნეებს შორის. რამდენიმე წლის წინ რომში შევხვდი რომის პაპს იოანე პავლე მეორეს და ჩვენ შევთანხმდით, რომ ერთმანეთისათვის ვილოცებდით. მე შემიძლია გამოგიგზავნოთ ისეთი მღვდელი, რომელიც თანაბარი სიყვარულით ილოცებს თქვენთან ერთად, როგორც მართლმადიდებლურ, ასევე კათოლიკურ ტაძარში. თქვენს მხარეში ხშირად კამათობენ, რომ მე კათოლიკე ვარ, შენ მართლმადიდებელი და ამიტომ სხვანი ვართო. ნუ დაგავიწყდებათ, რომ ჩვენ ერთნი ვართ და გვწამს სამება: მამა, ძე და სულიწმინდა. ჟურნალი ჯვარი ვაზისა, 1988 წელი, ნომერი 4, გვერდი 29-31. მოდით ვნახოთ, თუ რას ამბობს ამის შესახებ წმინდა მარკოზ ეფესელი: ჩვენ ლათინები ჩამოვიშორეთ არა რომელიმე სხვა მიზეზით, არამედ იმიტომ, რომ ერეტიკოსები არიან. ამიტომ სრულიად არასწორი იქნება მათთან გაერთიანება. ლათინები არიან არა მარტო განხეთქილების შემომტანნი, არამედ ერეტიკოსებიც. ასე რომ, ძმანო, გაექეცით ლათინთა სიახლეებს, მათ შემომტანებსა და დამამკვიდრებლებს. ტრულის კრების პირველ კანონში წერია: ხოლო ვინც კი პირველ თქმულ კეთილმსახურების სჯულს არ შეითქმობს და არ შეუდგება, იქადაგებს და ხელს მიჰყობს მის შემობრუნებას და უკუღმა შემოატრიალებს, შეჩვენებულ იყოს. რას ემსახურება ეს ეკლესიათა მსოფლიო საბჭო? ან რა არის ეს ეკლესიათა მსოფლიო საბჭო?
ძალიან ხშირად ამას ეძახიან ეკუმენურ მოძრაობას, ანუ ეკუმენისტურ მოძრაობას. აი, მე რო გითხარით, ეკუმენური პატრიარქი, ესე იგი მსოფლიო პატრიარქი. აი, აქედან არის ეს სიტყვა აღებული, ეკუმენური მოძრაობა. უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს აქვს ასეთი ლოცვა, თქვენ გახსოვთ სახარებაში. აი, განსაკუთრებით ეს იკითხება ბიჭკუთ შაბათს, როცა 12 დნების სახარება როცა იკითხება, ყოველნი ერთი იყვნენ. მაცხოვარი ლოცულობს ლამაზ ეციერის წინაშე, ყოველნი ერთნი იყვნენ. აი, ამაზე არის დაყრდნობილი აი ეს მოძრაობა. და ამის გარდა კვერექსშიც არის, აი ყოველ თოვლითი კვერექსი, როცა უფლისა მიმართ ვითხოვოთ, ამბობს დიაკონი ან მოდელი, ის არის ყოველთა ერთობისათვის უფლისა მიმართ ვითხოვოთ. ესე იგი, აი ეს ერთობა, ეს უფლის ლოცვა იყო მამაზ ეციერის წინაშე. და ის სწორედ ამაზე იყო აგებული აი ეს ეკუმენური მოძრაობა, რომ ესე იგი, იქნებ მოხდეს დაახლოება ქრისტიანული ეკლესიების, და აი შეიქმნა ეს ეკლესიათა მსოფლიო საბჭო. მწვალებლობაში ჩავარდნილი ეპისკოპოსებისაგან გამიჯვნა ხდება კონსტანტინოპოლის ორგზისი კრების მე-15 კანონის საფუძველზე. ეს არის კანონი, რომელიც ამართლებს და ავალდებულებს მღვდელს იერარქისაგან გამიჯვნას. ის, ვინც განუდგება თავის მღვდელმთავართან ზიარებას იმ დროს, როდესაც იგი მწვალებლობას საჯაროდ ქადაგებს და ასე შემდეგ, არამცთუ თავისუფალია კანონმიერი განკანონებისაგან, არამედ ჯეროვანი პატივის ღირსია, როგორც ჭეშმარიტი მართლმადიდებლობისაკენ მისწრაფების მქონე, რადგან განიკითხა არა ეპისკოპოსი, არამედ ცრუ ეპისკოპოსი და ცრუ მოძღვარი, და ეკლესიის ერთობა განხეთქილებით კი არ დასერა, არამედ ეკლესია იხსნა განხეთქილებისაგან და გაყოფისაგან. მამა ნიკოლოზი ბრძანებს. 1991 წლიდან მამა გაბრიელმა დამაწყებინა დაპირისპირება იერარქიასთან, მათ შორის დანიელთან, პატრიარქთან და ასე შემდეგ. აპოკალიფსში პირდაპირ წერია, რომ მხოლოდ ის გადარჩება, ვინც შეებრძოლება ბოროტებას. მამა ნიკოლოზი იხსენებს, რომ დაუმორჩილებლობის გამო ილია მეორემ იგი უსამართლოდ დასაჯა და უთხრა: დაგსჯი, ჯურღმულებში ჩაგაგდებ. არავის დაგანახებ და ისე დღეში ჩაგაყენებ, რომ ადამიანი გენატრებოდეს. შენს ხორცს თვითონვე იგლეჯდე და მიწას ჭამდეო. სახარებიდან ვიცით, ქრისტე ჯვარს მღვდელმთავრებმა და მწიგნობრებმა აცვეს. ეს დევნა დღემდე გრძელდება. ბერი ნიკოლოზისათვის უსამართლო იერარქებთან დაპირისპირების მაგალითის მიმცემი იყო თავად მამა გაბრიელი. მამა გაბრიელი თავის სიცოცხლეში ითვლებოდა სამღვდელოების მხრიდან გიჟად, სულელად და გარყვნილად. ათეული წლები იყო დაყენებული მღვდელმონაზონი იმის გამო, რომ ებრძოდა მახინჯ სისტემასა და რეჟიმს ქვეყანაში, რომელმაც ეკლესიაშიც შეაღწია. ხშირად ამბობდა: მე 25 წელი სასაფლაოზე მეძინა, მე 15 წელი ვმათხოვრობდი, მე 5 პატრიარქი გამოვიცვალე და იმათთვის დამეჯერებინა? მათ შორის ერთმა მითხრა: გაბრიელ, ჩვენ შორის გიჟი მარტო შენ ხარო, წადიკაბა გაიხადე და ცოლი მოიყვანეო. 1999 წელი. პრეზიდენტ ედუარდ შევარდნაძისა და პატრიარქ ილია მეორის მოწვევით საქართველოში ოფიციალური ვიზიტით ჩამოვიდა რომის პაპი იოანე პავლე მეორე. იმავე დღეს ილია მეორემ მიიღო რომის პაპი და შემდეგ ერთად მოილოცეს სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარი.
წმინდა კოზმა ეტოლიელი ბრძანებს. შეაჩვენებდეთ პაპს, რამე თუ იგი გახდება ყველა განდგომილების მიზეზი. ყველა უწმინდურება და ბოროტება მისგან მოდის. პაპი ეს ანტიქრისტეა. რუის ურბნისის საეკლესიო კრების განჩინება. ყველა მწვალებელი შეჩვენებული იყოს. ყველა მწვალებლის საუკუნო იყოს წყევლა. 2016 წელი. 30 სექტემბერი. პრეზიდენტისა და პატრიარქის მოწვევით, დიდი პატივითა და ზარზეიმით, თბილისში მიიღეს ვატიკანის ერეს იერარქი, პაპი ფრანცისკე პირველი. ხელო, კუძმინდესობა. სანტიტა. რომის პაპა, პრიად, საყვარელო, ძმაო, ფრანცისკე პირველი. Папа Франческо. Чедес. Ситво мирецит. Тестванец. Помните все вот дати на порога? Добрилоце тестванец. Que noi pregheremo l'uno per l'altro. Цминда Игнате Брянчани нови брзанებს. Папи, папистების კერპია. ის მათი ღვთაება. ამ საშინელი ცდომილების გამო ღმერთის მადლმა დატოვა პაპისტები. ისინი მიეცნენ საკუთარ თავსა და სატანას, ყველა მწვალებლობის, მათ შორის პაპიზმის გამომგონებელსა და მამას. კაცობრიობა მიცის სამი უდიდესი დაცემა: ადამისეული, იუდასეული და პაპიზმისეული. წმინდა იუსტინე პოპოვიჩი. მამა ნიკოლოზი ბრძანებს: კათოლიკობა ყველაზე დიდი სექტაა მსოფლიოში. Romis cattolico di Grecia. Che Dio benedica la Chiesa Cattolica di Roma. Mersma ditra satsotskos nesiut mindesoba. Che Dio Francisco Pirvel. Mersma dalosos Cheniori de Grecia. წმინდა თეოდორე სტუდიელი. ის ვინც სათანადო ანათემას არ გადასცემს ყველა მწვალებელს, ისე როგორც ამას ეკლესია აკეთებს, და ე მათი ხვედრის ღირსი იყოს. მწვალებელთა ხვედრი კი ჯოჯოხეთია. ფრიად საყვარელ ძმას პატრიარქის სამეუფეო ზარებით დახვდა. ამით მან აღიარა რომის პაპის აღმატებულება, ანუ პრიმატი. შემდეგ კი ხელი ხელ ჩაკიდებულნი მრავალჟამიერის გალობის თანხლებით შევიდნენ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში. ლაუდიკიის კრების მე-6 კანონის თანახმად, მწვალებლები, რომლებიც ჯერ კიდევ თავისი ერესის მიმდევრები არიან, არ უნდა შევიდნენ ღმერთის სახლში. ყოველი, რომელი არა იქმს სიმართლეს, არ არის ღმრთისაგან. მოციქულთა 45 კანონი. თუ ეპისკოპოსი, მღვდელი ან დიაკონი მწვალებელთან ერთად ილოცებს, აიკრძალოს მღვდლობა. თუ ნებას მისცემს მათ, ერეტიკოსებს, რომ შეასრულონ რაიმე სამღვდელო წესი, როგორც მღვდელმა განიკვეთოს. წმინდა იუსტინე პოპოვიჩი ამ კანონს ასე განმარტავს. წმინდა მოციქულთა ეს წმინდა კანონი არ მიუთითებს კონკრეტულად რომელი ლოცვა ან მსახურება იკრძალება, არამედ პირიქით კრძალავს ყოველგვარ ერთობლივ ლოცვას ერეტიკოსებთან, პირადსაც კი. ილია მეორემ ილოცა იუდეველებთან, იოანე პავლე მეორესთან და ფრანცისკე პირველთან, რის გამოც სჯულის კანონის მიხედვით ეკრძალება მღვდლობა და ეკუთვნის განკვეთა. მამა ნიკოლოზი ბრძანებს: ლოცვა ცოდვად შეერაცხაო. ესაა სასულიერო პირებზე უფრო ნათქვამი, რადგან მღვდლის ცოდვა ლოცვის დროს გადადის მრევლზე და ეპისკოპოსის ეპარქიაზე. ლოცვის დროს მადლიც ძლიერდება და ასევე ცოდვილ მღვდელთან ერთად ცოდვა. წმინდა ათანასე დიდი ბრძანებს: თუ კი ვინმე თავს აჩვენებს თითქოს, აღიარებს ჩვენს წარწმუნოებას, სინამდვილეში კი ურთიერთობს მათთან
ვინც იმყოფება მწვალებლობაში, გაექეცით მათთან ურთიერთობას, განშორდით მას. მამა ნიკოლოზი ბრძანებს. ეხლა, როცა ამბობენ ილია მეორეზე დიდი, არ ყოლია საქართველოსო, წყინს, რამ ხელა ფანატიზმია, რა იციან. რელიგიურ ფანატიზმზე უფრო საშინელი ქართველებისათვის არ არსებობს არაფერი. მამა ნიკოლოზი ბრძანებს, ანტიქრისტე ქრისტეს სახით მოვაო. ვითომ სიწმინდე სიცავს და სინამდვილეში აღრჩობს ადამიანებს დრაკონული კანონებით. ანტიქრისტესაც სწორედ ის გაჰყვება უკან, ვისაც გონებაში აქვს რწმენა, ხოლო ვისაც გულში აქვს რწმენა, ის შეიცნობს ანტიქრისტეს.